რა ხდება? ესე მალე სრულწლიანის გუნდის მიუნხენური ვოიაჟი იწყება დღეს. ჩამოვედით საოცარ ქალაქში და პირველ რიგში ბუდუს გოლი უნდა გავწუროთ ბაიერნის წინააღმდეგ. მერე უკვე 6-ში საოცარი განმეორებითი ნახევარფინალის მეორე ჯახბელო და მოკლედ აქ ვართ ჩვენი ბიჭების მხარდასაჭერად. წავედით ერთ გამოვკვევით და ბევრ საინტერესო რამეს განახილეთ. ბაიერნის დამასწავლებლებით ბუდუს გოლი უნდა გავწუროთ და შემდეგ უკვე საოცარი ნახევარფინალი გველდება ბაიერნის პარი სენ-ჟერმენი ოთხშაბათს. ჩამოვედით UK-ში, რასაც წურავდით, ბუდუმ პირველი გოლი გაიტანა. ეხლა კვარასჯერი არის. ჯერჯერობით ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის. დუბლი. არ ვიცი, ზღაპარი არის. ესე დაწყება, ესე დიდბლიანი ფეხი ჩვერო გვაქვს, არ ვიცი რა. ძალიან მაგრა დაიწყო და არ ვიცი რა ანგარიში დამთავრდება ეს თამაში, მაგრამ ბუდუს დივიზიონზე შეასრულა ალიანს არენაზე ბაიერნთან დუბლი. დამთავრდა, ანუ გახურეთ, გათიშეთ ყველაფერი. აბსოლუტინები. რა ხდება? 3-1 for Bayern because Bayern is at home a very strong team and I know this year it will be us here we are win the Champions League. I know this. What do you think? Who is the most dangerous player in PSG? I think it's Dembele but it's also Kvaratskhelia. Saka will lose, Gauma juice. მოვედით ალიანს არენასთან და ლეგენდარული კაიზერ ფრანცის ძეგლთამყოფებით და იმედია დღეს ისეთივე ლეგენდარული თამაში იქნება, როგორც აი ეს უმბერაზი პერსონა იყო მსოფლიო ფეხბურთის ისტორიაში. After the crazy first match in Paris, what do you expect today? Honnêtement, le match il était fou, on a encore des émotions par rapport à ce match-là. Et honnêtement, on aimerait avoir le même match, un match de folie avec beaucoup de buts. Bien sûr, plus de buts de notre côté, du Paris Saint-Germain. On a les qualités pour, on a le banc pour. Et honnêtement, on a fait le déplacement, on est plus de 4000 Parisiens, on est derrière tous les Parisiens. Et on espère gagner et prendre la deuxième étoile cette année. Okay. Harry Kane. Olise or Due? Olise. Kvaratskhelia or Diaz? Kvaratskhelia. Today we have a tough game, but we have Harry Kane, Olise. We are a strong team. Will be another thriller. I
I think yes. I think Yeah? so. Yes. But I say 3-1 Bayern. Yeah, it's not a thriller. Yes, but ქართველები ალიანს არიან და რას ვფიქრობთ რა არის მოლოდინები? ორი დუბლი ვნახეთ უკვე. არა, მერე ბუდუმ. დღეს რა ხდება? კი, დღეს ქართველების სტორმი უნდა დაფიქსირდეს. კიდევ ერთხელ იმედი გვაქვს საქართველოსთან ჩამოვედით. ორად ვიყოფით რა ბაიერნი, მაგრამ ბაიერმა უნდა გაიმარჯოს. მოკლედ სამეგორო შევთანხმდი რომ ყვარას გოლი აუცილებლად გვინდა და არ დაგწყდება ბოლომდე გოლი თუ ბაიერნი გავა, აი ორი ოქრო ადამიანი ყავს ბაიერნის გულშემატკივარი, მაგრამ გოლის სიღრმეში მე გამიხარდება PSG-ს ფინალი და რა თქმა უნდა არსენალთან გარდაუვალი მოგება და ყვარას კიდე ერთი თასი. აბა ბუდუ ბომბერე, ეხა პირველი კითხვა მაქვს, რომელმა უფრო მაგრად მოატყუეთ ოლისე? ჯერ ცოტა სუბუქა დავისკეთ რა. რთული კითხვა. ანუ საერთო ჯამში რადგან მე მოვატყვე და გოლი შევაგდე, ალბათ უფრო ცოტა ისენი უპირატესობა ჩემს კი იხრება და ყვარამას ნუ ისეთი ფეხებში ისეთ დაახვედრა, რომ საოცარი სანახავი იყო. ბოლოს რო შეცვალა, არც დაწერილი არაფერი ტრავმაზე და ხოლმე ჯამში ყველაფერი რამე. გოლანდეც აპირებდა თვითონ შესვლას. იდე кайრო. ხო, ორი თავისუფლი გამზადებული ყავდა. იმიტომ რომ ცოტა ისე ვიყავ გაგუდული, მაგრამ იმ გოლის მომენტში რაღაცნაირად ვიგზენი რომ შემეძლო კიდე 80 მეტრიანი სპრინტის გაკეთება. აი ზუსტად აი ზემოდან ვიყურებოდი და არ ჯერა. და მე ხო ერთი გაქცევის და იმის შემდეგ მე თვითონ თხოვე, იმიტომ რომ ვზნობდი რომ გუნდისთვის სარგებლოს ვეღარ მოვიდა. ისო დაეცი მაგის ნიშანი იყო, ხო? და ამაგიტო გამომცვალა რა, თორე ფიზიკურად ან კარგად ვარ, ტრავმა არ მაქვს და იმედი მაქვს რომ ამ ორ დარჩენილ შეხვედრაშიც გუნდს ავეხმარები ყველანაირად. დღეს ეხა გაიტანს ჩვენი ბიჭი, რა თქმა უნდა ისეა, ბოლო ორ თამაში ორმა ქართველმა გაიტანა და დღესაც იმედი მაქვს და მაგისთვის ვარ მოსული რომ ყვარამ გაიტანოს, გაიმარჯოს და ფინალში ბუდაპეშტში წავიდეს. წარმატებები ყვარას, შენთანა ვართ. ძირითადად შემადგენლობები დაიდო უკვე მოყიდა. პატარა შესავალს გავაკეთებ ცილეს. ზაირემერი ითამაშებს ჰაკემის პოზიციაზე, ნუ მოსალოდნელი იყო, ან ზაბარნის უნდა ეთამაშა, ან ზაირემერის და დანარჩენი რუისმა შეცვალა ზაირემერი ცენტრში და მოკლედ ბაიერნი იგივე შემადგენლობით არის. აქილევსის გუსლი გაუჩნდა, ძალიან მაგარი PSG-ს და იმ ფლანგიდან სავარაუდოდ მაგარი იერიში უნდა მიიტანოს ბაიერნმა. წესით ხვიჩაზე დიდი იმედი მაქვს რომ სტანისიჩს ისევ გაუშვებს თის წყალზე მაღაზიაში მოსატანად როგორც წინა თამაში. რა შანსი იყო ეხლა რომ ალიანს არენაზე ყვარას ხელიასთან ერთად მოხდებოდით და უყურებდით თამაშს. აგერ ქართველებს გადავეყარეთ და თქვენი ოლოდინები და ემოციები გამოუშვით. ასეც ვართ მოსულები, ამაზე მაგარი ემოცია არ არსებობს მე მგონი. აქ ფეხბურთი არის მართლა აერთიანებს ყველას. ფრედის ტალზე უნდა იდგეს ესეც ბევრ დიდ ფეხბურთელთან ერთად. იმიტომ რომ ახალგაზრდა კიდევ იზრდება და მომავალში თავისიც მას წამოეწევა. აი რაღაც შანსები არის და ძალიან დიდია რომ იყოს რა და წარმატებები მაგ ახალგაზრდას თავის ოჯახთან ერთად რა. დიდი მადლობა. გაიხარეთ და გაგვახარეთ ყველ დაგიდეთ. აღდათ არ ველოდი რომ ამ თამაშიც მელოდი გოლებს, მაგრამ ესე არ ვიცი. ეს არის ფეხბურთი. პირველ ტაიმში მოკლედ მეტნაკლებად პროგნოზს გამართლა ჩემი პარასხელიას გაჩერებას ვერ ახერხებენ და რამდენჯერმე ზაირემერის ფლანგიდან ყიფად შექმნა ბაიერნმა, თუმცა ძირითადად მარტო დიასი უტევს და ვერ ხვდები აი განაპირა მცველებიდან და სხვების რატო არ გადადიან იგეთან ხარეს რომ აი დაწოლა გაზარდონ რა. დაუტოვა შუაში, დაუტოვა.
ანისიჩზე რას ვამბობდი მათში დასაწყისში ალბათ გახსოვთ ხო? ზუსტად ეგ არის რა. აქეთა პლან იმათ კი აქვს ჰაკიმის დანაკლისი, მაგრამ ბაიერნის განაპირა მცველები ვერ არიან მოწოდების სიმაღლეზე. და ხვიჩამ უკვე ორივე თამაშში გამოიყენა ეგ ამბავი. ერთი კაცი ყვარას ვერ დაიჭერს დღეს, ვინც არ უნდა იყოს. ამ სცენას ნაკლები თველობებოდა ერთ-ერთი და ყველაფერს წარმოვიდგენთ, რომ ის ბოლო გოლიც სად გაიტანა, ხო დამთავრებულზე გეიმმა. ენრიკემ დაგვანახა, რომ აი კამელეონი გუნდი ყავს, ყველაფერს თამაში შეუძლია, ტოტალური ფეხბურთი, კატენაჩო, ყველაფერი. და ყვარა რომ ლიდერი არის გამოჩნდა კიდევ ერთხელ რა. რამდენი პოზიციაზე ითამაშა დღეს. ბოლომდე დატოვა და სასწაული შანსები შექმნა. შენ როგორც მინიმუმ ოქროს ბურთი არ ვიცი, სოფლიო ჩემპიონატია, მაგრამ ჩემპიონთა ლიგის საუკეთესო ფეხბურთელი არის წელს უეჭველი. პირველი ფეხბურთელი ჩემპიონთა ლიგის ისტორიაში, რომელმაც ზედიზედ 7 შეხვედრაში საგოლე მოქმედება შეასრულა. ეს რეკორდი ხვიჩა კვარაცხელიას ეკუთვნის. საოცარი შეხვედრა ჩაატარა მორიგი ხვიჩამ და თავისი ზედმეტსახელი Big Game Players, როგორც ეძახიან, დიდი მატჩების მოთამაშეს კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ არის Paris Saint-Germain-ის უდაო ლიდერი და ახლა გადავიდეთ ტაქტიკურ ნიუანსებზე, რომლებიც შემნიშნე, მოვინიშნე და ახლა განვიხილოთ, რა და როგორ მოხდა ამ შეხვედრაში, რომლის მიმართაც გაცილებით დიდი ისეთი მოლოდინი იყო, რომ პირველი მატჩიდან გამომდინარე, რომ სისხლისღვრა ატყდებოდა ალიანს არენაზე, თუმცა ლუის ენრიკემ დაგვანახა, რომ აი კამელეონი გუნდი ყავს, თვითონაც ეგეთი მწვრთნელია და შეუძლიათ ნებისმიერ სტილს მოერგონ, რაც Paris Saint-Germain-ს ყველაზე სახიფათო გუნდად აქცევს. სანამ ახლა უშუალოდ დავიწყებდეთ ტაქტიკურ დეტალებს, იქამდე შეგახსენებთ ტრადიციულად ორი წამის საქმეს, ბევრი ლაიქი გვინდა, ბევრი კომენტარი, მინიმუმ 2000 ლაიქზე რომ გათამაშება ირთვება, ეგ იცით და Crystal Sports YouTube არხი უეჭველი უნდა გამოიწეროთ ამ ვიდეოს რომ უყურებთ, ბოლომდე რო ჩახვალთ თუ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწეროთ. თუ არ მოგეწონებათ, ეგეც არის პრობლემა, არ გამოიწეროთ. მოკლედ, გოლი გავიდა მესამე წუთზე და ერთი შეხედვით, მაინტერესებს თქვენი აზრი, რამდენი დეტალი შენიშნეთ აი ამ საოცარ შეტევაში, რომელსაც ძალიან ლოგიკური ბმა ჰქონდა პარიზულ შეხვედრასთან. პირველ რიგში რაც შევნიშნეთ, ყვარამ ამოიტყუა უპამეკანო ცენტრამდე, მეტოქის ნახევარზე და ძალიან ლამაზი კედელი გაითამაშა ფაბიან რუისთან და სხვადასხვა რომლის დაბრუნებაც ძალიან გაიყევდა, რომ ყვარასთან აი ტელეპათიური მეგობრობა, ასე ვთქვათ, აკავშირებს რუის და აი ამ შეტევაშიც გამოჩნდა ყველაფერი, მაგრამ აქ თავარი არის, რომ ძალიან გავდა ეს გოლი კვარაცხელიას გოლს, რომელიც ნოიერს გაუტანა პარკ დე პრენსზე. და რატომ? იმ შემთხვევაში დუე იყო გადმოსული ხვიჩას ფლანგისკენ და მან ამოიტყუა უპამეკანო და ამ შემთხვევაში თავიდან ბოლომდე მთლიანად ანუ მარჯვენა მცველი, რომელიც იყო ლაიმერი და ცენტრალური მცველი უპამეკანო, ხვიჩამ გააკეთა ეს ყველაფერი თავად, ეს მთლიანი მანევრირება და დაცვის ამოწევა და შემდეგ დაშლა ლუისთან გაითამაშა კედელი და ეს სივრცე, რომელიც შეიქმნა, ძალიან მარტივად აითვისა და ბევრჯერ აღნიშნე მე წინა ვიდეოშიც, რომ წარმოუდგენლად რთულია ღია თამაში, აი open play-ს ეძახიან მწვრთნელები, კვარაცხელიას გვას ფეხბურთელი გააჩერო და ერთი მეურვე ეყოს. ცხაპარია იქ. და ლუის ენრიკეს დამარხული თავი კიდევ ერთი ტაქტიკური მოულოდნელობა კომპანიისთვის რა იყო? დემბელემ ეს შეხვედრა ითამაშა ოდნავ უფრო მარჯვნივ და არა ცრუცხრიანზე. ცრუცხრიანისკენ უფრო მეტად გვევლინებოდა დუე, რომელიც მეტ დროს ატარებდა ხვიჩას გვერდით და ამან შედეგი ორივე თამაში გამოიღო და ნახევარდაცვასაც მეოთხე კაცის როლში ხშირად ემატებოდა და შავი სამუშაო ბოლო შეხვედრაში დუემ შეასრულა, ამდენი მთელი სეზონის განმავლობაში არ შეუსრულებია მას და ყვარა და დემბელე რჩებოდნენ წინ ორ ფორვარდად, აი მეტწილად თამაშის. და აი მომენტებში 4-4-4-ს ემსგავსებოდა და დემბელემ რომ დატოვა თავისი ახალი პოზიცია ცრუცხრიანზე გადავიდა მარჯვნივ, ეს ყველაფერი იმსახურებოდა მეტოქის დაცვის გაწელვას და სწორედ ასე გავიდა ეს გოლი ხვიჩას მანევრი თავდაცვის პოზიციაზე. არავინ არ არის, დემბელე ფლანგზე იმალებოდა და ანუ სისწრაფე როგორი აქვს და იქ ყვარამაც რეები ჩაატარა, ყველა ვნახეთ და
ბაიერნის დაცვა რომ არ არის მყარი და საიმედო, მეგონი ყველამ კარგად გავიგეთ წინა შეხვედრაში და ეს გოლი იყო კარგად რო შეისწავლე შენს მეტოქეს და ამჯერად არა გახსნილი თამაშიდან, როცა დაბომბეს წინა თამაში ერთმანეთი, არამედ დაბალი ბლოკით, კონტრშეტევაზე, შიგადაშიგ პრესინგებით, პრესინგის თამაშით და აი ამ მანევრირებით, რომელიც ვარჯიშზე ძალიან მაგრად დაუმუშავა ენრიკემ კომპანის. ასე გაიხსნა ანგარიში და მთავარი შემოქმედი იყო ხვიჩა კვარაცხელია. ახლა მინდა შევეხო კომპანის და ბაიერნის შეცდომებს და აი კარგად მინდა დაგანახოთ ბევრს გაუკვირდა რატომ იყო ასეთი უნარო ცოტა უხეში სიტყვა არის ამ ბაიერნთან მიმართებით, მაგრამ წინა მატჩიდან განსხვავებით საერთოდ ანარეკლი იყო თავის და რატომ? პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვახსენო ჰაკიმის დანაკლისი, რომელიც ვერ აითვისა კომპანიამ. ზაირემერის სრული თამაში არ ჩაუტარებია, კარგი ფეხბურთელია, მაგრამ ჰქონდა დაახლოებით 3 ეპიზოდი, როდესაც უხეშად შესთა და საკმაოდ წვავე ეპიზოდი შეიქმნა თავის ფლანგიდან. და ეს ვერ გამოიყენა ბაიერმა და მარტივ მაგალითი არის გასული წლის ნახევარფინალი ჩემპიონთა ლიგის იგივე როცა ბალდი აკლდა ბარსას ინტერთან, ინტერმა იდეალურად გამოიყენა ეს დანაკლისი მეტოქის ბანაკში და დონფრისზე აწყო მთელი თამაში, გახსოვთ ეგ. და იქიდან 2 სანბურთი გაუტანა. ცოტათი უცნაური იყო, რატომ უტევდა დასუსტებულ ფლანგს მხოლოდ ლუის დიასი. და სტანისიჩი გადაწია იქეთ. კვარას აარიდა თავისი აზრით კომპანიამ და დაუყენა ლაიმერი და არ ვიცი ხა არანაირი განსხვავება ამ ფეხბურთელს შორის არ არის, როცა კვარაცხელიას უდგანან. შეიძლება ვიღაცა ფეხბურთელთან შექმნან რაიმე განსხვავება და ცვლილება, მაგრამ წარმოუდგენელია ეგ ამბავი, აი შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლებაო ლაიმერის სტანისიჩზეა ნათქვამი კვარას თუ უყენებ რომელიმეს და ალფონსო დევის ჩემი მოკრძალებული აზრით ვიტყვი რომ უნდა დაიწყო ეს თამაში ძირითადში და დიასთან ერთად პირველივე წუთებიდანვე წნეხში უნდა მოექცია ზაირემერი. ეს იყო უჭველი შეცდომა და რატომ ვერ ითამაშა თავისი ცნობილი პრესინგი ბაიერნმა? იმიტომ რომ მეტოქემ შეაშინა, აი ესე უხეშად ვიტყვი, პირველ შეხვედრაში გახსნილ თამაშში დაინახა კომპანიამ რომ 5 თორს ძალიან მარტივად აგებდნენ და დიდი რისკი იყო რომ საერთოდ 6-7 თორით წაიგოთ. იქ უბრალოდ მოხდა ის რაც მოხდა, სცენარი დაფიქსირდა ისეთი და სულტყუილად არ იყო რომ უმრავლესობას ის გზნობა დარჩა რომ პარი სენ-ჟერმენმა პირიქით გაანიავა და მეტით უნდა მოეგო და ასე არ უნდა გაერისკა ალიანს არენაზე ჩასვლის წინ. ეგ არ იყო შემთხვევითი. პარი სენ-ჟერმენი იმ თამაშში გაცილებით კარგი იყო და მართებდა რომ ორბურთიანი ფორმა მაინც შეენარჩუნებინა რა და კომპანიამ ეს ყველაფერი გათვალა, მიხვდა რომ აი ამ ამოწეულ დაცვას და ეს 7+1-ს რაღაციან პრესინგს და ამ შემდეგ დიდი შედეგები მოყოლოდა შესაძლოა ცუდის ხრი მათთვის და ვეღარ გარისკა ისეთ პრესინგის თამაში, ცოტათი უკან დაწია ბლოკი და არ ვიცი ელოდა თუ არა, მაგრამ პარიზელების ხრიდან ესე უკან ჩაწევა და ესე მეორე ნომრად დაწყება, მერე პრესინგზე გადასვლა, დაბალი ბლოკი, ხვიჩაც უფრო მეტად ჩადიოდა უკან, სამივე ნახევარმცველი ძალიან უკან იხევდა, დუეს ნახევარს იხმარებოდა, არ ვიცი, ლივერპულთანაც სტუმრად და ჩელსისთანაც PSG-მ ასეთი შტაბ-შტილება დატოვა, ცოტა უკან დაცვაში მომუშავე გუნდის, შეუძლიათ რა და დღესაც იგივე გააკეთეს, ოღონდ უფრო 2ჯერ და 3ჯერ მეტად კარგად. და აი ამ ყველაფერმა პარი სენ-ჟერმენის ტაქტიკის ცვლამ და ხშირმა ვარიაციებმა თავდაცვის და შეტევის დროს პლუს შეშინებამ ბაიერნის და რიდმა ესე ვიტყვი, მოდი შეშინება მაინც ცოტა ესეთი სიტყვა, მოერიდა ცოტათი და ნაკლებად გარისკეს, გამოიწვია ის რომ დაკარგა ბაიერმა თავისი პრესინგი, რითაც გოლების ძალიან დიდი პროცენტი გააქვს და საბოლოოდ დამოგვიგვინებელ ფაზაში ფეხები უკან კალებდათ ოლისეს, დიას და ესეთ ფეხბურთელებს ჩემდა გასაკვირად და აშკარად მენტალურად გაცილებით მაგრად იყო მომზადებული პარი სენ-ჟერმენი ვიდრე ბაიერნი. ეს აშკარა იყო. სამსაჯო თემას აუცილებლად უნდა შევეხო, იყო 2 ძალიან ხმაურიანი ეპიზოდი. მოდი პირველს ვიტყვი, ნევეში დავიწყებ. რატომ არ დაინიშნა პენალტი ამ სიტუაციაში და რატომ არ იყო? იმიტომ რომ წესებში პირდაპირ არის მითითებული, როდესაც შენი ფეხბურთელი ბურთს იგერიებს და გუნდელს არ ტყამს და ამ შემთხვევაში მეტოქე გუნდი საერთოდ არ მონაწილეობს და არანაირ ხიფაც არ გიქმნის, დაქმნის შენს კართან და ეს იყო შემთხვევითობა და რეფლექსი, აი სახეზე ბურთი არ მოხვდეს სახეში და ხელს იფარებ, აი ეგეთი იყო და
ხელიც ინდონეზია არ იყო გაშლილი, რომ რაღაც 2 ტანის რაოდენობა შეექმნა. და განზრახ თამაშს დამსგავსებოდა ის მარტივად მოძიებადია, შეგიძლიათ წესებში შეიხედოთ, ეს ასე არის და ეს იყო აბსოლუტურად შემთხვევითი მომენტი და სწორედ ამიტომ გაატარა არბიტრმა, ძალიან თავდაჯერებული იყო და არც გამკვირვებია პირადად ვერ ვნახე ეს მომენტი. რაც შეეხება მენდეშის ეპიზოდს, წესებში ესეც წერია და ამ შემთხვევაში მე მგონია რომ საკმაოდ დიდი ხმა ურიატყდება პრესაში, იმიტომ რომ ვიდეო რეფერი არ ჩაერთო ამ ეპიზოდში. და ეს არის შეცდომა კი არ არის, კრიმინალი არის, დაახლოებით კრიმინალური დონის ქმედება არის არბიტრთა გუნდის მხრიდან. ასეთი დონის შეხვედრაში აქვს ნიხა რატომაც, იმიტომ არ მიიღო მენდეშმა მეორე ყვითელი და არ გააძევეს და არ გაჩერდა თამაში იმ ეპიზოდში, რომ მანამდე წამით ადრე, მოკლედ ლაიმერის დარტყმული ბურთი მოხვდა ხელზე მენდეშს. ლაიმერზე დააფიქსირა ხელი თამაში არბიტრმა და ხედავთ კადრში, რომ აქ ლაიმერს ხელით არ უთამაშია, ტანზე ხვდება ბურთი, სხეულზე. საერთოდ არ ყოფილა ხელი თამაში და ეს ვიდეო რეფერის უნდა ენახა და აუცილებლად უნდა ეთქვა მთავარი არბიტრისთვის, რომელიც გადაამოწმებდა ეპიზოდს და გააძევებდნენ მენდეშს პირველ ტაიმში და საკმაოდ რთულ მდგომარეობაში ჩავარდებოდა პარი სენ-ჟერმენი. არავინიც უკვე შემდეგ რა მოხდებოდა. ამ შემთხვევაში აშკარად დაიჭაგრა ბაიერნი და ცოტათი ვიდეო რეფერის წესების გამოყენებასთან დაკავშირებით არ ვიცი, რაღაცა უნდა შეცვალონ და შეიძლება ჩელენჯები დაურიგონ მთავარ მწვრთნელებს, არ ვიცი, ან გუნდებს. იმიტომ რომ უკვე ნელ-ნელა უკონტროლო ხდება ეს ვითარება და ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს სხვადასხვა დიდ მატჩებთან მიმართებით, რაც ვნახეთ ბოლო 2 წელიწადში. ხვიჩა კვარაცხელიაზე ცალკე საუბარი გვართებს ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ საოცარი ეპიზოდები ჰქონდა გარდა საგოლი პასისა და ძალიან დამწყდა გული პირადად მე იმ საოცარ საგოლ ეპიზოდზე, როცა ნახევარ ბაიერნს თავზე გადაუგდო ამის ბურთი და ფეხი აცილა საბოლოოდ შემდეგ შედევრს ქმნიდა და შეიძლება წლის გოლის გამختارიყო. ძალიან გულდასაწყვეტი არის ნებისმიერი ფეხბურთელი ვინც არ უნდა იყოს ასეთ შედევრს როცა ქმნის რო გავა გოლი ისტორიას რჩება და მე მგონი არავის არ დაწდება ამაზე გული. მით უმეტეს როცა ხვიჩა აკეთებს ამ ყველაფერს. მაგარი პასები და არის გაკიდებს პოტენციური საგოლე პასები ჰქონდა. ბევრი დასამახსოვრებელი ეპიზოდი შექმნა და იყო მომენტები რომ სამწუხაროდ ეგ გუნდელებმა შესაბამის დონეზე ვერ აუბეს და ვერ დაუფასეს ესეთი მაგარი თამაში. დუელზე დადებითად ვისაუბრეთ წეგან და ეხლა ცოტა ეგოისტურ ქმედებას აუცილებლად უნდა შევიღო 74 წუთზე იყო მაგარი შეტევა როცა კვარასთან კედელი გაითამაშა და აქ ხედავთ როგორ გაუგეს ერთმანეს დასაწყისში ხვიჩამაც დროული პასი მისცა და უბრალოდ პანჯარა იყო, დრო იყო, იქ სივრცე იყო და უნდა გაეგორებინა. ტიერი ანრი გამოეხმაურა კვარას საოცარ თამაშს, ზოგადად ნელ-ნელა იზრდება გამოცემების ლეგენდარული ფეხბურთელების მწვრთნელების ასე ვთქვათ ლობი ხვიჩას მიმართ და ოქროს ბურთისკენაც ნელ-ნელა მიიღავთ ყველაფერი და ეს ყველაფერი ლოგიკური და დამსახურებული არის. ანრი თქვა რომ ნამდვილი კოშმარია ნებისმიერი გუნდის დაცვისთვის, როდესაც კვარაცხელიას და დებელესნაირი განსხვავებული ფეხბურთელები ყავს შეტევაში, რომელსაც სხვადასხვა ხერხით შეუძლიათ შენი დაშლა და ნაწილებად ქცევა. მოკლედ მართლა მაგარი დუეტი არის და კარგად ავსებენ ერთმანეთს. ხვიჩა უფრო მეტად შემქმნელის როლს ითვისებს და ბოლომდე თუ მივა ფინალშიც თუ თავისი თუ ასე თქვეს, ბოლომდე მინდა რომ უქომაგოთ კვარას ოქროს ბურთს, მესმის რომ სოფლიო ჩემპიონატის წელია და ძალიან რთული იქნება ეს, თუმცა ვინ იცის რა მოხდება. არავინ იცის სოფლიოს ვინ მოიგებს. ასე რომ მაქსიმალურად წინ და სამეულში მინიმუმ მინდა რომ კვარა მოვახვედროთ გაისად ოქროს ბურთის დაჯილდოებაზე პარიზში. რაც შეეხება ახლა არსენალსა და ატლეტიკოს წინა ვიდეოშიც აღნიშნე და ზოგადად სიმეონე გადაიყარა ისეთ გუნდს, რომელსაც მასზე მეტად შეუძლია პრაგმატული თამაშის ჩატარება, თუნდაც ორივეს ერთად და კარგად და მწყობრად დგანან დაცვაში, კონცერტებზე გადადიან უფრო მომაკვდინებლად და მოკლედ გაცილებით ჩამოყალიბებული და ესეთი პროფილის მქონე მტკიცე გუნდი არის არსენალი ვიდრე მადრიდის ატლეტიკო. შემადგენლობაც უფრო საინტერესო ყავს არსენალს და დაუგეგმა არტეტამ იდეალურად ბარსელონასთან რა სტილშიც მოიგო ატლეტიკომ. საშინელი სერია ქონდა, ყველაფერი წააგო და მარტო ბარსას მოუგო იმ პერიოდში და როგორც მოუგო ეს იყო გარკვეულწილად ჰანსი ფლიკის ამოწეული დაცვის ბრალი და ბარსელონას მცველების იდიოტური შეცდომების დამსახურება. რა თქმა უნდა, ატლეტიკოსაც ვერ დაუკარგავთ იმ შთამბეჭდავ თამაშს და გოლებს და ყველაფერს გატანა სჭირდება და შესრულება, თუმცა აშკარაა რომ მეტოქე წაეხმარა ამ მატჩის მოგებაში, იმიტომ რომ
სასტიკად ცუდი დაცვა ყავს ბლაუგრანას ამ სეზონში. და არსენალი ასეთ შეცდომებს არ დაუშვებდა, ცენტრამდე არ ამოწევდა ხაზს, ზონებს არ დატოვებდა, შერბენების და ჩარბენების საშუალებას არ მისცემდა და ზუსტად ხედავთ კადრებშიც, ანუ ძალიან მარტივად გაუკეთეს ყველაფერი. როგორ ჩებოდა მცველი უკან და რიცხობრივად ხვდიდნენ, რომ იქ სიმეონეს, ალვარეს და სხვებს არ შეძლებოდათ იქ შერბენა და ერთი ერთზე დარჩენა და თუნდაც როცა დიდი ძალებით უტევდა არსენალი, რამდენად ფრთხილად იყვნენ საჯარიმოსთან და ცენტრამდე განლაგებული, რომ შეტევა სწრაფი არ გაპარულიყო, ძალიან მაგრად დაიზღვია თავი არსენალმა, რომ ყველანაირი ის იარაღი და ის საგოლე შანსი, რაც ბარსასთან ჰქონდა სიმეონეს გუნდს, ეს მათთან არ მიიღო და ასეც იყო რა. დამაჯერებლად მოუგეს, პრაგმატულად არ იყო კარგი საყურებელი თამაში, მაგრამ დარწმუნებული ვიყავი, რომ არტეტა ამას შეძლებდა და გაითვალისწინებდა, დაუგეგმავდა და ამ ატლეტიკოს მოუგებდა, იმიტომ რომ არ არის ეს უსაშველო ძლიერი და რაღაც საშინლად რთულ ორ-რაუნდიან მატჩში გამოსაგდები გუნდი. ნამდვილად არ მიეკუთვნება მადრიდის ატლეტიკო ამ კატეგორიას. დეტალურად უკვე პარი სენ-ჟერმენი და არსენალი რას დამართებენ ერთმანეთს და რა გველოდება ორი პრაგმატი გუნდი და ასევე შეტევაშიც საკმაოდ საინტერესო გუნდები, ვინ როგორი ფორმით იქნება და მწვრთნელები რაც გადაწყვეტენ, უკვე ცალკე საუბრის თემაა. თქვენ რას ფიქრობთ ფინალზე საინტერესოა თქვენი მოსაზრება? ძალიან მოშიებული არსენალი, რომელსაც არასდროს მოუგია ჩემპიონთა ლიგა და საერთოდ პრემიერ ლიგა 20 წელია არ აღმართავს. თუ back to back ზედიზეთ მეორედ მადრიდის რეალის გზაზე მყოფი პარი სენ-ჟერმენი გამოუშვით თქვენი ვერსიები, ვიდისკუსიოთ, მომთვალოთ თქვენს კომენტარებს. მივადექით ახლა გათამაშების ნაწილს, 20 მაისურზე წესები უცვლელია, 2000 ლაიქს როგორც კი ავდივართ, ირთვება და 20 საინტერესო კომენტარს გამოვარჩევთ და ნებისმიერ საფეხბურთო მაისურს მოიგებთ, რომელიც გსურთ, რაც შეეხება PlayStation 5-ს, გამოვლენილი არის გამარჯვებული, იმიტომ რომ შედეგები ცნობილია, ბოლოს განახლებული მონაცემები Flash Score-ის მოგეხსენებათ თავდაპირველი უსადადეს შემდეგ რამდენი საათში ჩაასწორეს და ბოლო განახლების თანახმად Flash Score-ზე არის ეს 6 ფეხბურთელი ხედავთ კადრშიც ყველაზე მაღალი მონაცემების და რომელმა თქვენგანმაც პირველმა დააფიქსირა ეს რიცხვები ან ამასთან მიახლოებული რიცხვები, რა თქმა უნდა, ჩასწორების გარეშე ეგ არ ითვლება. თქვენ ხართ გამარჯვებული ძალიან მარტივად, რაც შეეხება გამოვლენას და ამ ყველაფრის ჩვენებას და გადაცემას პრიზის, ჩემს სახეს შეიძლება დააკვირდეთ, რა დღეში ვარ, გათენ და დილა არის ხა აქ მუნხენში. მთელი ღამე გადააბა ცრუცხრიანის გუნდმა, რომ ეს ვიდეო ეგრევე დადებულიყო მატჩის მეორე დღესვე და წარმოუდგენელი სამუშაო გავწიეთ. სტადიონიდან დრები მოვედი, მთელი ღამე ვიმუშავე და 1500 კომენტარის წაკითხვა ამ ღამეში პლუს დამატებით და დღესვე იმ ერთი გამარჯვებული დასახელება too much, როგორც იტყვიან, ადამიანის შესაძლებლობებს აღემატებოდა და რა თქმა უნდა, როგორც კი დაბრუნდებით თბილისში, ჩვენი რეისი დაეშვება და ეგრევე Crystal Sport-ის YouTube არხის ოფიციალური სახელით replay-ში თქვენ გავაკეთებთ კომენტარს, რომ თქვენ ხართ გამარჯვებული და შემდეგ ყველაფერს ლამაზად ვაჩვენებთ მომდევნო ვიდეოში ჩვენს მაყურებელს, რომ დარწმუნდნენ, რომ ყველაფერი ნამდვილია, ჩვენთან გამოგონილი არაფერი არ არის და არც ყოფილა და არც იქნება. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ, ესე გვიდგახართ გვერდში, როგორ მოგეწონათ ვლოგი, დღევანდელი ანალიზი ჩემი და საერთოდ შეგვაფასეთ და შეაფასეთ ხვიჩა კვარაცხელიას შანსები, რაც თავარია ბუდაპეშტში ჩემპიონთა ლიგის ფინალზე არსენალის წინააღმდეგ. აბა, ელოდებით ცრუცხრიანს ბუდაპეშტიდან. აბა დროებით.